ეს მიწის ნაკვეთი მდებარეობს სოფელ სამებაში, ბათუმის ქალაქის ცენტრიდან 5 კილომეტრზე ნაკლებ მანძილზე. აქედან მწვანე ბორცვები მოჩანს, გაშემო ბუნებაა და ნაკვეთთან მისვლა მოსახერხებელია. ახლომახლო უკვე აშენებულია ვილები და კერძო სახლები. ამიტომ ეს ადგილი შესანიშნავად გამოდგება თქვენი პროექტისთვის. ფერდობის ზედაპირის გასწვრივ ფართობი 1100 კვადრატულ მეტრს შეადგენს, ხოლო ოფიციალურად რეგისტრირებულია 918 კვადრატული მეტრი. მოასფალტებული გზა ნაკვეთთან ზედა მხრიდან მოსახერხებელ მისასვლელს უზრუნველყოფს. მეორე მოასფალტებული გზა ქვედა მხრიდან დამატებით შესასვლელს უზრუნველყოფს. ხელმისაწვდომია ელექტროენერგია, წყალი და გაზი. მესაკუთრეებმა შესაბამის სახელმწიფო უწყებას უკვე გადაუხადეს ქვედა საზღვრის გასწვრივ მაღალი საყრდენი კედლისა და ჭიშკრიანი შესასვლელის მშენებლობის საფასური. მიწა სასოფლო-სამეურნეო სტატუსისაა. მესაკუთრეს შეუძლია რეალურ მყიდველს სტატუსის შეცვლაში დაეხმაროს. ფასი 60,000 დოლარია. დამატებითი ინფორმაციისთვის მოგწერეთ WhatsApp-ზე ეკრანზე მითითებულ ნომერზე.